ჯობს გახვიდეთ. მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის შიდა დაპირისპირებას გამოეხმაურა. ჩვენ არ გვჭირდება ახლა შიგნიდან. რყევა ამბობს მესამე პრეზიდენტი. მისი პოზიციით, ვინც ნაციონალურ მოძრაობას შიგნიდან ლანძღავს, ამით პარტიას ასუსტებს. ყველამ თავისი გზა იპოვეთ, რას ვიყოფთ, ჯერ მოუკლავი დათვის ტყავს, ჯერ ეს დათვის საკმარისად ძლიერია. ეს მიხეილ სააკაშვილის სიტყვებია, რომელიც დღეს სასამართლო დარბაზში მოისმინეს. როგორ მიიღეს ეს გზავნილი ადრესატებმა, გიორგი კვიჟინაძე მოგვიყვება. გურამ, თავდაპირველად დავიწყოთ მიხეილ სააკაშვილის განცხადებით. მან თქვა, რომ ის არის ერთიანობის მომხრე ყველგან და ყველაფერში, თუმცა თუ პარტიის ლანძღვას ურთ პარტიის შიგნიდან სჯობს დატოვონ პარტია. აღნიშნული სიტყვები მიხეილ სააკაშვილმა 7 ნოემბრის საქმის განხილვის დროს განაცხადა, როდესაც ის კლინიკა ვივამედიდან სასამართლოს დისტანციურად ჩაერთო. მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ აღნიშნული დაპირისპირება აზიანებს პარტიის ინტერესებს და ასუსტებს პარტია. შესაბამისად ის მოუწოდებს დაპირისპირებულ მხარეს, რომ შეწყვიტოს პარტიის ლანძღვა და თუ ასე გაგრძელებას ურთ, ამ შემთხვევაში დატოვონ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მიხეილ სააკაშვილის ამ განცხადებას ბუნებრივია გამოეხმაურა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, რომელმაც თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადება იყო სწორი და დროული, რადგანაც მიხეილ სააკაშვილი გულისხმობდა ნიკა მელიას, რომელიც ვერ შეეგუა პარტიაში ჩატარებულ სამართლიან არჩევნებს და ამ არჩევნების გზით ნიკა მელია დაემშვიდობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობას. ხაბეიშვილი აცხადებს, რომ იმის ნაცვლად, რომ ნიკა მელიას და მის თანამგუნდელებს და თანამოაზრეებს ბიძინა ივანიშვილის წასასვლელად მიემართა ძალისხმევა, ამის ნაცვლად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შესუსტება გადაწყვიტეს. ხაბეიშვილი ფიქრობს, რომ ნიკა მელია და მისი თანამოაზრეები ახლა საუბრობენ არა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, არამედ ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი კობახიძის ენით, რადგანაც ირაკლი კობახიძეც და ბიძინა ივანიშვილი სწორედ მსგავსი რიტორიკი და მსგავსი სახის განცხადებებით ლანძღავს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. მე ვარ ერთიანობის მომხრე ყოველთვის ყველაფერი, მაგრამ მინდა შემდეგ რაღაცა თუ პარტიში პარტიის ლანძღვა ჯობია გახდეს და რაღაცა თქვენი გააკეთოთ. ეს ჯობია მიდა დაასუსტო შიგნიდან პარტი. ჩვენ არ გვჭირდება ეხლა შიგნიდან რყევა. გარეთ, იმატომ რომ გადით, შექმნით რაღაც ახალი, ღმერთმა ჩვენი მოწმობა, ყველა თავის გზა იპოვეთ, რას ვიყოფთ, რაც მოუკლავი დათვის ტყავს, ჯერ ეს დათვი ძლიერია, ამიტომ ყველა სხვადასხვა მხრიდან მოვაროს ამ თავს. ვისაც ბრძოლა სურს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, მისთვის ყველა კარი ნაციონალურ მოძრაობაში, გამარჯვების კოალიციაში არის ღია. თუმცა ადამიანებს, რომლებსაც სხვა არჩევანი აქვს უკვე გაკეთებული და ჩვენ რამდენიმე თვეა დიდი მოთმინებით ვცდილობთ, რომ იქნებ გზას არასდნენ, იქნებ როგორმე მოიფიქრონ და საკუთარი ენერგია და რესურსი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართონ, ვერ მივახციეთ ამ შედეგს და მეტიც, კიდე უფრო მძაფრად აგრძელებენ. ამიტომ აბსოლუტურად ლოგიკურია ტყვეობაში მყოფი სააკაშვილის განცხადება. ახლა ჩვენ იმაზე კი არ ვსაუბრობთ, რომ ვინმე სადმეიდან უნდა გაირიცხოს. ახლა იმაზე ვსაუბრობთ, შეძლებს თუ არა ეს ადამიანი ხელახლა ინტეგრაციას ნაციონალურ მოძრაობაში. თუ არ მოსწონთ რამე, აკეთონ ისე, როგორც მათ სურს და მიიღონ ეს კონკრეტული გადაწყვეტილება. დაჭირდებათ კონკრეტული დოკუმენტაცია იმისთვის, რომ პარტიის წევრები აღარ არიან. მე ამ შემთხვევაში მზადვარო ეს დოკუმენტაცია მივცე. მიხეილ სააკაშვილის ამ საკმაოდ მნიშვნელოვან განცხადებას პარტიაში არსებულ დაპირისპირებასთან დაკავშირებით საკუთარი ყურით ისმენდა სასამართლოს პირობათა დარბაზში სააკაშვილის წარმომადგენელი სოფო ჯაფარიძე, რომელმაც არისაუბრა, თუ ვის გულისხმობდა მიხეილ სააკაშვილი პარტიაში არსებულ შიდა დაპირისპირებასთან დაკავშირებით და ვინ ილანძღებოდა პარტიის შიგნიდან. მან თქვა, რომ სააკაშვილის განცხადება არის სწორი და პარტიაში არსებული შიდა დაპირისპირება მხოლოდ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის წისქვილზე ასხავს წყალს. გასაკვირველია, შიდაპარტიული დაპირისპირება ცხადია, რომ ძალიან გვაზიანებს და სწორედ ეს იყო მისი განცხადება. კონკრეტულად ვის გულისხმობდა, მე მის მაგივრად ცხადია ვერ ვიტყვი, მაგრამ მან კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვა არის ის, რომ ჩვენ ყველა უნდა დავრჩეთ მეგობრებად და ყველასთვის მიზანი უნდა იყოს და არის ერთი. ეს არის რუსულ რეჟიმთან ბრძოლა.
მიხეილ სააკაშვილის ამ განცხადებას ჯერჯერობით არ გამოხმაურებია თავად ნიკა მელია. ჩვენ დავუკავშირდით მელიას, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილ თავმჯდომარეს. ასევე გაუგზავნეთ SMS შეტყობინება, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადებაზე გსურდა მისი აზრი მოგვესმინა, თუმცა ნიკა მელია ჯერჯერობით ჩვენს არც სატელეფონო ზარებს და არც SMS შეტყობინებებს პასუხობს.